Why we don't have a blue cup? Huh? Why we don't have a blue cup? Too much my aesthetic. Чего Миша опять закончил записать? Misha. Salome, ცოტა ნერვიულობ. შენ როგორ წარგადგინა? ადამიანის უფლებების განვითარების ფონდის ხელმძღვანელი. მე ამდენადაც რას დავიმახსოვრე. კარგი, მე თვითონ წარვადგენ, შენ შეგვიძლია მოყვა და მე Salome არ გწვენია. არა, პატარა მომხელას ვიზამეს არის დადგა. შენი ეს, ანუ შენ კი, მაგრამ მე კარგად წარგადგენ. მე ხო იცი შენი წარდგენა როგორ მიყვარს. Миша организован. А я не организована. Вообще у нас еще 5 минут есть. Вы проверили презентацию? Ага. Они answers. It's recording my dances. Саша, сохрани это видео. გამარცხილე ხოლმე რომელს იყენებ, რომ უდგან მიგითხრა. მე მეუბნები? არა, მიშას. Ты так красиво, невыносимо. Я сейчас запущу часть.
Те, которые доходят, можем сказать, что подождем. გამარჯობათ. გამარჯობა. რეზოს ხობსაც ველოდებით და ნელ-ნელა შემოგვერთდებიან. მოგესალმებით ყველას, ცოტა კიდევ დავაოდოთ სხვა მონაწილეებს. Hi everyone, if anyone speaking English, we are waiting for other participants and we will start shortly. მეგობრებო, გთხოვთ ასევე რა ჯერჯერობით გამართოთ თქვენი მიკროფონები რა. ერთმანეთს ხედავ არ შევშალოთ. ყველაზე მეტად ონლაინ რაღაცების და ვებინარების და Zoom-ის შეხვედრების ის არ მიყვარს, აი ეს რა ვსხედავთ და ველოდებით. სხვაებს ეს რაღაცა უცნაური უხერხული სიჩვენე, მაგრამ ჯერ არა ეს მხოლოდ დასაწყისში არის და შემდეგ უკვე ძალიან საინტერესოდ წაიმართება ჩვენი ვებინარი. და მადლობა ყველას, რომ პუნქტუალურად შემოგვიერთდით. აი ეს. ნელ-ნელა დავიწყოთ. ფიქრობ აჯობებს და სხვაებით შემოგვიერთდებიან. I want to repeat that if anyone needs an English translation, we are providing this. All you need is to click on this small earth emoji on the lower panel of Zoom and you can switch to English interpretation. So that's also possible. მაგრამ ჩვენ ქართულად განვაგრძობთ. მოგესალმებით. მე თამარ კაპანაძე ვარ, თამარ აგათა კაპანაძე, შეგიძლიათ აგათა დამიძახოთ, ან თამარი, იურისტი და სამოქალაქო აქტივისტი და მოგესალმებით ჩვენს ვებინარზე ლტოლვებთან დაკავშირებული საერთაშორისო კანონმდებლობის ისტორია და თანამედროვე მდგომარეობა საქართველოში. სანამ ოფიციალურად გადავალთ ვებინარის შინაარსზე, გაგაცნობთ ჩვენს მომხსენებელს და უფრო მეც გეტყვით იმაზე, თუ რომელი პროექტის ფარგლებში იმართება ჩვენი ვებინარი, მინდა რომ რამდენიმე წესი გაგაცნოთ.
ჩვენი ვებინარის. პირველ რიგში, რადგან ონლაინ ვხვდებით ერთმანეთს, თუ გექნებათ რაიმე ტექნიკური პრობლემა, შეეცადეთ რომ აღადგინოთ ინტერნეტი, ამისთვის მოხერხებული იქნება, რომ F5-ს დააჭიროთ თქვენს კლავიატურაზე, ან შეცვალოთ ინტერნეტის წყარო, მაგალითად მობილური ინტერნეტიდან გადაერთოთ Wi-Fi-ზე, ან პირიქით. მე მჯერა რომ ვებინარის მიმდინარეობისას გექნებათ კითხვები, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი თემა უნდა განვიხილოთ დღეს და შეგიძლიათ რომ თქვენი კითხვები, რომელიც გაგიჩნდებათ ჩვენი სპიკერის საუბრისას, მოგწეროთ ჩატში, როგორც ქართულ, ისე ინგლისურ ენაზე ან რომელ ენაზეც თქვენთვის ყველაზე მოსახერხებელი იქნება და შემდეგ უკვე ჩვენ მათ და ჩვენი მომხსენებელი მათ უპასუხებს. ერთ-ერთი წესი, რომელიც ძალიან მინდა გთხოვოთ რომ დაიცვათ, არის ის, რომ პატივიცეთ ერთმანეთს, თავაზიანები ვიყოთ როგორც ერთმანეთის, ასევე ჩვენი მომხსენებლის და ჩვენი გუნდის მიმართ. ასევე მინდა გითხრათ, რომ როდესაც გადავალთ ოფიციალურ ნაწილზე ვებინარის, ჩანაწერი თან პარალელურად გადაიცემა ტოლერანტობის სამყაროს Facebook-ის გვერდზე და ასევე თუ გნებავთ, რომ კითხვა დასვათ არა მხოლოდ ჩატის საშუალებით, არამედ მიკროფონით შეგიძლიათ ჩართოთ კამერაც თუ თქვენთვის ეს მოსახერხებელია, შეგიძლიათ როდესაც დასრულდება მომხსენებლის სიტყვა, ასწიოთ ხელი და გამოიყენოთ მიკროფონი და კამერა და დასვათ კითხვა, რომელზეც ასევე მიიღებთ პასუხს. ეს არის რამდენიმე წესი, რომელზეც მინდოდა რომ ეთქვა. ახლა რაც შეეხება, მოგაცრავად. ახლა რაც შეეხება ჩვენს ვებინარს, ერთი წამით. ვფიქრობ, რომ უკვე მზად ვართ, რომ გადავიდეთ უკვე ოფიციალურ ნაწილზე და ნელ-ნელა Facebook-საც გავუშვათ ჩვენი ტრანსლაცია, რომ სხვა ადამიანებმა, რომელმაც დღეს თქვათ ვერ შეძლო, რომ შემოგვერთებოდა ვებინარზე, მოახერხონ ასევე ჩვენთვის თვალის და ყურადღების მიდევნება და კიდევ რამდენიმე საკითხი მინდა გითხრათ, სანამ საბოლოოდ წარვადგენ ჩვენს მომხსენებელს. ჩატში მოგაწვით მე ბმულებს, სადაც შეგიძლიათ იპოვოთ გასული ვებინარები და ასევე ბმულს, სადაც შეგიძლიათ თვალი მიადევნოთ ტოლერანტობის სამყაროს Facebook გვერდს და დავკავშირდეთ კიდეც ისინი მუდამ ყურადღებით და ძალიან მალე პასუხობენ თქვენ შეკითხვებს. როგორც აღვნიშნეთ, ვფიქრობ, რომ შეიძლება უკვე ტრანსლაციის დაწყება. უკაცრავად. კარგი. მოკლედ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით დღევანდელ ვებინარზე ტოლვებთან დაკავშირებული საერთაშორისო კანონმდებლობის ისტორია და თანამედროვე მდგომარეობა საქართველოში. ვებინარის მოდერატორი ვიქნები მე, თამარა გათაკაპანაძე, განათლებით იურისტი, სამართლის მაგისტრი, სამოქალაქო აქტივისტი და ამ დროისთვის მუშაობ ჩართულობის და განვითარების ცენტრში, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციაში კომუნიკაციების მიმართულებით. დღევანდელი ვებინარი არის ნაწილი ვებინარების სერიისა სოლიდარობის ძიებაში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელი ვებინარის მომხსენებელი ასევე იქნება ძალიან საინტერესო, გამოცდილი იურისტი, გამოცდილი სპიკერი სალომე მეზურნიშვილი, ადამიანის უფლებათა განვითარების ფონდის თანადამაარსებელი და დირექტორი და სალომე ასევე არის საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ადამიანის უფლებებისა და საერთაშორისო სამართლის კომიტეტის წევრი. შესაბამისად, თემა, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, მისთვის ძალიან ნაცნობი და საინტერესოა. სალომე, გამარჯობა. სანამ სალომეს გადავცემ სიტყვას, მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ვებინარი და ვებინარების მთელი სერია სოლიდარობის ძიებაში ტარდება ორგანიზაციების ტოლერანტობის სამყარო, ადამიანის უფლებათა ვექტორი და პრომოლექსი, შესაბამისად საქართველოს, უკრაინა და მოლდოვის თანამშრომლობით და ჩვენი ვებინარების სერიის მხარდამჭერია ადამიანის უფლებათა სახლის ფონდი, ხოლო ფინანსური მხარდამჭერი არის ევროკავშირი და ჩვენ ძალიან დიდი მადლობა გვინდა ვუთხრათ მათ ამ მხარდაჭერისთვის. ვფიქრობ, რომ თემა, რომელზეც დღეს ვაპირებთ საუბარს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან აქტუალური, განსაკუთრებით უკრაინის ომის კონტექსტში, საქართველოშიც, უკრაინაშიც, მოლდოვაშიც ჩვენ კარგად ვიცით, როგორია, როდესაც ხარ ტოლვილი, როდესაც ხარ იძულებით გადაადგილებული პირი და ომის გამო გიწევს შენი სახლის, შენი სამშობლოს დატოვება. რას გვეუბნება ამაზე საერთაშორისო სამართალი, რა გადაწყვეტას გვთავაზობს, ამაზე უკვე დაწვრილებით ცალი იტყვის.
და მე მას გადავცემ უკვე ტრიბუნას. როგორც აღნიშნე, ძალიან გთხოვთ გამორთოთ თქვენი მიკროფონები და თუ გექნებათ რაიმე შეკითხვა, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ და მოიწერეთ ჩატში და ასევე დიდი სიამოვნებით ვუპასუხებთ მათ. შესავალისთვის სულ ეს არის. I'm once again asking you that if you need an English translation, please choose interpretation and then English language, and we are providing this. Otherwise, I think that we are ready to go. Salome. Okay. Floor is yours. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მომეცა შესაძლებლობა დღეს ამ აქტუალურ თემაზე მესაუბრა. კიდევ უფრო მეტად მიხარია, იმიტომ რომ გავეცანი წინასწარ რეგისტრირებული ადამიანების რიცხვსაც და ძალიან შერეული მიმართულების ადამიანები გვყავს, როგორც ასევე სტუდენტები, ასევე აღმასრულებელი სფეროს წარმომადგენლები და ასე შემდეგ. მე ასევე მოვუსმინე წინა ვებინარის ჩანაწერსაც და საკმაოდ კარგი და საინტერესო ინფორმაცია იყო, რომელიც ძირითადად ეხებოდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციებს და ისტორიებს და აქედან გამომდინარე დღეს ძირითად აქცენტს ასევე როგორც აგატამ აღნიშნა მე იურისტი ვარ პროფესიით და უფრო მეტად სამართლებრივ ჩარჩოში განვიხილავ ამ საკითხს. ვეცდები ამავდროულად, რომ შეძლებით დაგვარად ნელა ვისაუბრო იმისთვის, რომ თარგმნას ხელი არ შევუშალო, თუმცა აქ ვთხოვ დამხმარეს ჩემსას, რომ თუკი ძალიან სწრაფად გავაგრძელო საუბარს, მანიშნოთ როგორმე რომ მაქსიმალურად გასაგები იყოს ტრენინგის შინაარსი იმ ადამიანებისთვის, ვისაც ქართული არ ესმის. დღევანდელი თემა, როგორც უკვე ვახსენებთ, ეხება ლტოლვილებთან დაკავშირებულ კანონმდებლობას და პრაქტიკას საქართველოში. მოგეხსენებათ, რომ საქართველო იმ ქვეყნებს შორის არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც დახმარების ხელი გაუწოდა უკრაინას და ეს არ იყო მხოლოდ კეთილინების საფუძველზე, ეს იყო იმ საერთაშორისო კონვენციიდან აღებული პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, რომელიც არის ჟენევის 1951 წლის კონვენცია ლტოლვილთა სტატუსის შესახებ, რის საფუძველზეც ხელმომწერი ქვეყნები იღებენ ვალდებულებას, რომ ადამიანები, რომლებიც ხელმომწერი ქვეყნის ტერიტორიაზე ჩადიან და ითხოვენ საერთაშორისო დაცვას, დაცული იყოს მათი უფლებები, ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ მიიღონ სტატუსი და ისარგებლონ ამ სტატუსთან დაკავშირებული კონკრეტული სოციალური თუ ეკონომიკური ბენეფიტებით. თუმცა მოკლედ მაინც საკანონმდებლო დონეზე შევეხები, რა თქმა უნდა, იძულებულ გადაადგილებულ პირთა შესახებ კანონსაც და პატარა სტატისტიკასაც მოგაწვით, რა თქმა უნდა, თუმცა ძირითადი საუბარი მაინც გვექნება ლტოლვილებთან დაკავშირებულ საკითხებზე და უფრო მეტად განვიხილავთ უკრაინელებთან დაკავშირებულ, რა თქმა უნდა, საკითხებს, ვინაიდან მე ასევე ჩართული ვარ უშუალოდ პროექტში, რომელსაც კი არ კავკასიაში ახორციელებს და უკრაინელებთან, ასე ვთქვათ, საკონსულტაციო შეხვედრები მაქვს, უწევთ სამართლებრივ დახმარებას და პრაქტიკულ დონეზე საკმაოდ ბევრი რამის თქმა შეიძლება, როგორი მდგომარეობა გვაქვს, რა მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოს მხარდაჭერას კანონმდებლობის დონეზე და არა მარტო სახელმწიფოს მხარდაჭერას, ვინაიდან საქართველო არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც არა მარტო სახელმწიფოს დონეზე, არამედ თვითონ მოქალაქეებმა საკმაოდ დიდი სოლიდარობა გამოიჩინეს უკრაინელი ხალხის მიმართ და ძალიან ბევრი დახმარება შეთავაზეს სხვადასხვა პერიოდში ამ ადამიანებს, რომლებიც მართლა არაფრის გარეშე ჩამოდიოდნენ საქართველოში და უწევდათ საკუთარი საცხოვრებელი ადგილების დატოვება დღეს უკრაინაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე. რომ დავიწყოთ უშუალოდ ვებინარი, პირველ რიგში მოდი მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ იმასთან დაკავშირებით, თუ რა კანონმდებლობაზე გვექნება საუბარი. კანონმდებლობა მოგეხსენებათ, საქართველო იყენებს როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონეზე არსებულ კანონმდებლობას და ყველაზე მნიშვნელოვანი კონვენცია, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს, როგორც აღნიშნე უკვე, ეს არის ჟენევის კონვენცია ლტოლვილთა სტატუსის შესახებ, რომელიც 1951 წელს იქნა მიღებული. საქართველო ამ კონვენციას შეუერთდა 1999 წლიდან და შესაბამისად დაეკისრა კონვენციით აღნიშნული ვარდებულებების შესრულება. გარდა ამისა,
როცა საქართველოში ასევე ეს საკითხები რეგულირდება შიდა საკანონმდებლო დონეზეც, ეს არის ძირითადი კანონი საერთაშორისო დაცვის შესახებ, რომელზეც დეტალებში ვისაუბრებთ, როგორც პროცედურულ დონეზე, ასევე პრაქტიკის დონეზე. ასევე არის კანონი უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ და არის ასევე დამატებითი დადგენილებებით, რომელიც ერთ-ერთი არის მაგალითად უცხოელი საქართველოდან გაძევების წესის დამტკიცების შესახებ. ამაზეც მოკლედ მოგახსენებთ აუცილებლად, თუმცა ძირითადი საუბარი გვექნება ჩვენ კანონის შესახებ, საერთაშორისო დაცვის შესახებ, რომელიც უშუალოდ დღეს პრაქტიკაში გამოიყენება იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოში ჩამოდიან და ითხოვენ საერთაშორისო დაცვას. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ასევე კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ და კანონი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, ანუ დევნილთა შესახებ, რომელიც ეს უშუალოდ ეხება საქართველოს მოქალაქეებსა და საქართველოში მცხოვრებ მოქალაქეობის არ მქონე პირებს, რომელსაც საქართველოს იურისდიქციაში მყოფი და ტერიტორიებიდან მოუწიათ იძულებით დაეტოვებინათ თავიანთი ადგილი სხვადასხვა მიზეზის გამო. ამ დეფინიციას გავაკეთებ იმისთვის, რომ მცირედი განსხვავებაც დავინახოთ, რა არის იძულებით გადაადგილებული პირი ეს არის, როგორც აღნიშნე, საქართველოს მოქალაქე ან საქართველოში სტატუსის მქონე მოქალაქეობის არ მქონე პირი, რომელიც იძულებული გახდა დაეტოვებინა მუდმივი საცხოვრებელი ადგილი ოკუპაციის, აგრესიის, შეიარაღებული კონფლიქტის, საყოველთაო ძალადობის ან ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევის გამო და ამ ყველაფერმა განაპირობა მისი ან მისი ოჯახის წევრების სიცოცხლის, ჯანმრთელობისა და თავისუფლების უფლებების შეზღუდვა. რაც შეეხება უშუალოდ საერთაშორისო დაცვას, პირველ რიგში ვისაუბრებ ჟენევის კონვენციასთან დაკავშირებით. ეს უკვე აღნიშნე, რომ ეს კონვენცია 1951 წელს ასე ვთქვათ შეიქმნა, თუმცა ეს იმას აღნიშნავს, რომ აქამდე არ არსებობდა საერთაშორისო დონეზე რაიმე კონვენციები ან ოქმები, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ 1958 წლის კონვენცია, რომელიც ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციას წარმოადგენს და განამტკიცებს ყველა ადამიანის უფლებას, რომ ჰქონდეს უფლებები და თავისუფლებები, აქედან გამომდინარე, ვინაიდან ამ უფლებებით და თავისუფლებებით სარგებლობა შესაძლებელი უნდა ყოფილიყო ტოლვილის სტატუსის მქონე ადამიანებისთვისაც, ამავდროულად დღის წესრიგში დადგა იმ არსებული კონვენციების და უქმების გადახედვა, რომელიც მაგალითად 1926, 28, 33 წლებში იყო გადაწყდა, რომ შექმნილიყო კონვენცია, რომელიც უფრო ფართოდ მოიხილავდა, უფრო მეტად დახვეწავდა ტოლვილის სტატუსის მქონე მაძიებელი ადამიანის უფლებებს, შექმნიდა გარანტიებს და ხელმომწერ ქვეყნებს, ასე ვთქვათ, განუსაზღვრავდა იმ მინიმუმ, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს, რომელიც აუცილებელი იქნებოდა ამ სტატუსის მატარებელი პირებისთვის გარანტიების სახით შექმნაზე, ხო? გარდა იმისა, რომ ეს კონვენცია ქმნის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას იმისას, რომ ადამიანებმა მიიღონ სხვა ქვეყანაში თავშესაფარი, ჰქონდეთ ღირსეული საცხოვრებელი, ჰქონდეთ სოციალური დახმარების და ეკონომიკური გაძლიერების შესაძლებლობა, ეს კონვენცია ითვალისწინებს ასევე ისეთი უფლებების დაცვის მხარდაჭერასაც ხელშემწყობილი ქვეყნების მხრიდან, რომელიც არის მაგალითად გაერთიანების უფლება, სასამართლოსთვის მიმართვის უფლება, ასევე უჯრადი ქონებასთან დაკავშირებული საკითხები, როგორც ასევე საავტორო და სამრეწველო საკითხებთან დაკავშირებული უფლებების დაცვას და რეალიზებაში ხელშეწყობას. რაც იმას ნიშნავს, რომ თუკი რომელიმე ქვეყანა აძლევს თავშესაფარს სხვა ქვეყნის მოქალაქეს, ამ შემთხვევაში ეს ქვეყანა ვალდებულია, რომ მინიმუმ შექმნას ის საჭირო პირობები მათთვის და დაიცვას ის უფლებები, რომელიც მნიშვნელოვანი არის მათი სიცოცხლისათვის და რეალიზაციისთვის, რომ შეძლონ ამ ქვეყანაში თავის დამკვიდრება, ხო, თუნდაც დასაქმება, თუნდაც ეკონომიკურად გაძლიერება, აქედან გამომდინარე და ასე შემდეგ. უშუალოდ კანონი საერთაშორისო დაცვის შესახებ ეს არის შიდა კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, სახე, თუმცა აქვე ვახსენებ იმასაც, რომ კონვენციაში არსებობს დებულება, რომელიც ამბობს, რომ გარდა კონვენციით არსებული უფლებებისა, სახელმწიფოებს აქვთ უფლება დამატებითი გარანტიები
განსაზღვროს საერთაშორისო დაცვის ქვეშ მყოფი პირებისთვის და ამ შემთხვევაში კანონი საერთაშორისო დაცვის შესახებ ზუსტად არის ის კანონი, რომელიც აწესრიგებს არა მხოლოდ სტატუსის მიღების პროცედურებს, არამედ განსაზღვრავს სტატუსის მქონე ადამიანებისთვის კონკრეტულ უფლებებსაც და ვალდებულებებსაც. რა არის საერთაშორისო დაცვა? საქართველოს კანონი საერთაშორისო დაცვის შესახებ განმარტავს, რომ ეს არის თავშესაფრის პროცედურის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა და ლტოლვილის ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირის ან დროებითი დაცვის ქვეშ მყოფი პირის უფლებების დაცვა კანონით დადგენილი წესით. აღნიშნული დეფინიციით ჩანს, რომ საერთაშორისო დაცვა ითვალისწინებს სამ სხვადასხვა სტატუსს. ეს არის ჰუმანიტარული სტატუსი, ეს არის ლტოლვილი სტატუსი და ეს არის დროებითი დაცვის ქვეშ მყოფი პირის სტატუსი. ჩვენ თითოეულს ამიხილავთ, რა თქმა უნდა, თუმცა ამავდროულად იმასაც ავხსნი, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან ხშირად ვიყენებთ ასე ვთქვათ და de facto მაინც მოვიხსენიებთ საქართველოში ჩამოსულ უკრაინელ ადამიანებს ლტოლვილებად, რეალურად ამას წვეთ სახელმწიფო ადამიანს საერთაშორისო დაცვის მოთხოვნის შემთხვევაში, რომელი კონკრეტული სტატუსი მიანიჭოს და ამაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, როგორც კი გადავალთ უშუალოდ ინდივიდუალური სტატუსის შეფასებასა და გაცნობასა. კანონი აწესრიგებს ასევე იმ ზოგად პრინციპებს და გარანტიებს, რომელიც უნდა იყოს საერთაშორისო დაცვის პროცედურის განხორციელების დროს და არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი გარანტიები და პროცედურა, რაც აუცილებელი არის, რომ იყოს დაცული. პირველი და უმნიშვნელოვანესი გარანტია ეს არის და პრინციპი ეს არის კონფიდენციალურობის პრინციპი, რაც იმას ნიშნავს, რომ მას იმ მომენტიდან, როდესაც ადამიანი მიმართავს სახელმწიფოს საერთაშორისო დაცვის მოთხოვნით, სახელმწიფოს ეკისრება პასუხისმგებლობა დაიცვას კონფიდენციალურობა ნებისმიერი ტიპის ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც მისთვის ცნობილი გახდა ამ სტატუსის შესახებ საქმის წარმოების პროცესში. როდესაც ვაწარმოებთ სამინისტრო საქმეს სტატუსის დადგენასთან დაკავშირებით და დავაკონკრეტებ აქვე, რომ აღნიშნულ საკითხებს განეხილავს მიგრაციის დეპარტამენტი, რომელიც წარმოადგენს შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ, ასე ვთქვათ, დეპარტამენტს, ამ დროს გარდა იმისა, რომ ადამიანი, ანუ განცხადებელი და სტატუსის მაძიებელი კანონის დონეზე ასე ვქვია მას, წარადგენს ყველა ინფორმაციას, რომელიც მას აქვს და ამტკიცებს იმ გარემოებებს, რისაფუძველზე მას სტატუსი უნდა მიიღოს, სახელმწიფო პარალელურად გამოითხოვს ინფორმაციას და სწავლობს იმ ფაქტებს, რომელიც წარმოდგენილი არის განცხადებაში და ამ განცხადების გარეთაც, რა თქმა უნდა, და ამ დროს შეიძლება ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიდეს სახელმწიფომდე, მაგრამ მათი შემთხვევაში არ შეიძლება, რომ ეს ინფორმაცია გავიდეს საქმის წარმოების გარეთ, მათ შორის სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ინფორმაცია გადაამოწმოს ისე, რომ პირის წარმოშობის ქვეყანამ და ასე ვთქვათ, მოქალაქეებისთვის არ გახდეს ცნობილი საქმეში არსებული, ასე ვთქვათ, ინფორმაცია საჯარო და ბოლომდე იყოს დაცული კონფიდენციალურობა. თუმცა კონფიდენციალურობის პრინციპი მხოლოდ წარმოების პროცესს არ ეხება, ეს საქმის განხილვის დასრულების შემდეგადაც არსებობს ეს ვალდებულება. საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლა და თავშესაფრის პროცედურის ხელმისაწვდომობა. ეს არის მეორე გარანტია, რომელიც უნდა არსებობდეს აღნიშნული პროცედურის შემთხვევაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგადად კანონით დასაშვებია ადამიანმა საერთაშორისო დაცვა მოითხოვოს, როგორც საქართველოს საზღვარზე, ასევე საქართველოში ყოფნის შემთხვევაში, ხო? ამას მერე გავმიჯნავთ და განსხვავებას აუცილებლად გეტყვით, თუმცა რაც მოიცავს აღნიშნული პრინციპი, თუ კი ადამიანი საქართველოს საზღვარზე მოვა და იგი განაცხადებს, რომ მას სჭირდება საერთაშორისო დაცვა, მაშინ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს მისი საქართველოში შემოსვლა და შესაბამისად თავშესაფრის პროცედურების ხელმისაწვდომობა ამ ადამიანისთვის. ანუ არ შეიძლება, რომ სახელმწიფომ ზურგი აქციოს ამ დროს ადამიანს და ეს მოთხოვნა უგულებელყოს. ეს პირდაპირ
რა არის ამ საერთაშორისო დაცვის შესახებ კანონით გათვალისწინებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტია. თუმცა პრაქტიკიდან გამომდინარე რა ხან პარალელებს პრაქტიკაში ვაბამთ, ასე ვთქვათ, გქონია შემთხვევები, როდესაც აღნიშნული მოთხოვნის მიუხედავად სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, არ განუხორციელებია სწორად აღნიშნული, ასე ვთქვათ, პროცედურა და შესაბამისად მერე მოგვიწევს ხოლმე ამ დროს სხვა სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება იმისთვის, რომ ადამიანმა გადმოკვეთოს საქართველოს საზღვარი და მისთვის ხელმისაწვდომი იყოს პროცედურები თავშესაფართან დაკავშირებით. თავშესაფრის მაძიებლის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან გათავისუფლება ითვალისწინებს იმას, რომ რა თქმა უნდა, როგორც ვიცით, ნებისმიერ ქვეყანაში ასევე არის განსაზღვრული და დადგენილი კანონით ის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დოკუმენტები, რის საფუძველზედაც უნდა მოხდეს ქვეყნის გადაკვეთა და ასე შემდეგ, ხომ? განსაკუთრებით, მაგალითად, მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანმა საერთაშორისო საზღვარი გადაკვეთოს საერთაშორისო პასპორტით. მაგრამ თუ კი ამ ადამიანს არ აქვს პასპორტი ან არის სხვა პროცედურული დარღვევები, რომელიც როგორც წესი შეიძლება ზოგადად სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობით განისაზღვროს, ჩვენ მე ვახსენე კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, და იქ არის ჩანაწერი მაგალითად, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესვლა შესაძლებელი არის მხოლოდ საქართველოს ტერიტორიიდან და სხვა მხრივ ეს არის დარღვევა და სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ამ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც თავშესაფრის უფლების გამოყენებას ახორციელებს, არ შეიძლება რომ მიეცეს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. არგაძევების პრინციპით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი არის, რაც იმას ითვალისწინებს, რომ დაუშვებელი არის ადამიანი გაძევდეს იმ ქვეყანაში, სადაც მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ექმნება სერიოზული რისკი და ამ შემთხვევაში დაუშვებელი არის, რომ სახელმწიფომ გაძევება მოახდინოს ამ ადამიანის იმ კონკრეტულ ქვეყანაში. დისკრიმინაციის დაუშვებლობა, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი ასევე, სახელმწიფომ საერთაშორისო დაცვის პროცედურები უნდა განახორციელოს ნებისმიერი ტიპის დისკრიმინაციის გარეშე, ეს იქნება ეროვნების, რელიგიის, აღსარებლობის, რწმენის, პოლიტიკური შეხედულებების და ასე ვთქვათ, ორიენტაციის და ასე შემდეგ, ნებისმიერი განცხადების განცხადება უნდა მოხდეს ინდივიდუალურად განხილვა და მნიშვნელოვანი არის, რომ არ იკვეთებოდეს მასში რაიმე ტიპის დისკრიმინაციული ნიშნები და ამ შემთხვევაში შესაბამისად, რა თქმა უნდა, უარით არ უნდა ეთქვას კონკრეტული, ასე ვთქვათ, ნიშნით იმის გამო, რომ შეიძლება დისკრიმინირებული იყოს, ხო? ამიტომ რომ ეს პრინციპი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამათანამო. ოჯახის ერთიანობის პრინციპის დაცვა, ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი გარანტიაც, რომელიც ასევე ხშირად გამოიყენება საქართველოს თავშესაფრის მოთხოვნით ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის, რომლებიც შემდგომ ითხოვენ ასევე ოჯახის გაერთიანებასაც, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმის განხილვის და შესწავლის პროცედურაში არ უნდა დაირღვეს ოჯახის ერთიანობის პრინციპი და თუ კი კანონის კონკრეტულ საფუძვლებს არ ეწინააღმდეგება ოჯახის წევრებისთვის ასევე შესაძლებლობის მიცემას, რომ ისინი საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ და ასე ვთქვათ, სტატუსის მქონე ადამიანს შეუერთდნენ როგორც ოჯახის წევრები, ამ შემთხვევაში ისინი აუცილებლად უნდა გაერთიანდნენ და შესაბამისად წარმოების ვადებით უფრო მეტად მოკლე არის, ვიდრე ზოგადი წარმოების ვადები თავშესაფართან დაკავშირებით, რომელსაც მოგვიანებით აუცილებლად ვახსენებთ. არასრულწლოვანი საუკეთესო ინტერესების გათვალისწინება, ესეც ძალიან ხშირად გვხვდება საერთაშორისო დაცვის შესახებ კანონში, ასევე გაძევებასთან დაკავშირებით დადგენილებაში. მნიშვნელოვანი არის, რომ არასრულწლოვანი საუკეთესო ინტერესები ყველა პროცედურის დროს იყოს გათვალისწინებული და ამავდროულად საჭიროების შემთხვევაში ჩართულები იყვნენ პროცესუალურ ნაწილში ის სპეციალისტები, რომლებსაც აქვს საკმარისი და სათანადო კვალიფიკაცია იმისთვის, რომ არასრულწლოვანთან იმუშაოს. და ბოლო პრინციპი, ეს არის ეჭვის განცხადების სასარგებლოდ გადაწყვეტა, რაც იმას ნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში თუ კი საქმეში არსებული მტკიცებულებები თავკეულ საფუძვლების, ასე ვთქვათ, საფუძვლებით არ არის გამყარებული, შეიძლება რომ ჩაითვალოს თავშესაფრის მაძიებლის სასარგებლოდ, თუ კი თავშესაფრის მაძიებელმა წარმოადგინა მის ხელთ არსებული ყველა საჭირო დოკუმენტები, მიაწოდა აბსოლუტურად ყველა ინფორმაციის
ინფორმაციის ზუსტი და სწორი დასაბუთება მნიშვნელოვანი არის, რომ თავშესაფრის მაძიებელი ანკეტირების და ინტერვიუის დროს იყოს აუცილებლად გულწრფელი და სწორი ინფორმაცია მიაწოდოს, იყოს თანმიმდევრული და შესაბამისად ზოგადი ინფორმაციას თუ კი არ ეწინააღმდეგება საქმეში არსებულ საკითხებს, ამ შემთხვევაში ნებისმიერი ეჭვი, რომელიც საქმესთან დაკავშირებით არსებობს, ჩაითვალოს ობიექტურად თუ არაობიექტურად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ საფუძვლიანი, ასე ვთქვათ, გარემოებები გვჭირდება იმისთვის, რომ ადამიანმა თავშესაფარი მიიღოს, ეს არის ესეთი კომპონენტი, ამ შემთხვევაში მისთა სასარგებლოდ წყდება. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის ახლა განვმარტოთ, რას ნიშნავს ლტოლვილი სტატუსი და რას ნიშნავს ჰუმანიტარული სტატუსი, ვინაიდან რეალურად მიუხედავად იმისა, მე ვახსენე, რომ ყველა საქართველოს ჩამოსულ უკრაინელებს მოვიხსენებთ როგორც ლტოლვილებად, რეალურად პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ აბსოლუტურად სრული, ასე ვთქვათ, რაოდენობა, ვისაც კი თავშესაფართან დაკავშირებით მიუმართავს სამინისტროსთვის, საბოლოო ჯამში არის ჰუმანიტარული სტატუსის მატარებელი და არა ლტოლვილი სტატუსის მატარებელი. განსხვავებებზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ამ ორ სტატუსს შორის. ლტოლვილის სტატუსი ადამიანს ეკუთვნის იმ შემთხვევაში, როდესაც იგი იმყოფება წარმოშობით ქვეყნის გარეთ, აქვს საფუძვლიანი შიში, რომ იგი შეიძლება გახდეს დემის მსხვერპლი და არ შეუძლია ან არ სურს შიშიდან გამომდინარე დაბრუნდეს თავისი წარმოშობით ქვეყანაში, ან ისარგებლოს ამ ქვეყნის მფარველობით. ანუ ეს არის ის სამი კუმულატიური პირობა იმისთვის, რომ ადამიანს მიენიჭოს ლტოლვილის სტატუსი. როგორც ვახსენეთ, ადამიანს შეუძლია თავშესაფრის მოთხოვნა როგორც საქართველოს საზღვარზე, ასევე საქართველოში ყოფნის შემთხვევაში, თუმცა კანონი ასევე განსაზღვრავს, რომ თუ კი ადამიანი, ასე ვთქვათ, საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება და ამ შემთხვევაში აღმოაჩენს, რომ არსებობს რაიმე ტიპის გარემოებები, რაც მას შეუშლის და ასე ვთქვათ, რეალურ საფუძვლიანში შტატებს იმისა, რომ ის წარმოშობის ქვეყანაში დაბრუნება რაიმე ტიპის საფრთხეს შექმნის მისი სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის, ამ შემთხვევაში უკვე მან უნდა მიმართოს დაუყოვნებლივ და შესაბამისად დაიწყოს თავშესაფრის პროცედურები. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ გავამახვილოთ ყურადღება საფუძვლიან შიშთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს კომპონენტი არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, ერთ კომპონენტიანი ტიპის მნიშვნელობის მქონე, იგი მოიცავს როგორც ობიექტურ, ისე სუბიექტურ ელემენტებს, ვინაიდან შიში მოგეხსენებათ, ეს არის ადამიანის მიერ აღქმადი სუბიექტური მოვლენა და შეიძლება რაღაც კონკრეტული ფაქტი და გარემოება ორმა სხვადასხვა ადამიანმა სხვადასხვანაირად მიიღოს, ხომ? რაღაცისთვის ის იყოს აღქმადი როგორც რეალური რაღაც რისკი და შესაბამისად შიშის გრძნობა გამოიწვიოს, ან ვიღაცისთვის შეიძლება არა, ხომ? და შესაბამისად რეაგირება სხვადასხვა ადამიანის მხრიდან ხდება სხვადასხვანაირად, ზოგისთვის შიშის აღქმა, როდესაც სუბიექტურად ხდება, რომ ანუ რეალური რისკის ქვეშ იმყოფება შეიძლება დაუყოვნებლივ დატოვოს ქვეყანა და ასეც აკეთებენ ხოლმე როგორც წესი, ზოგმა შეიძლება სხვანაირი, ასე ვთქვათ, ღონისძიებები განახორციელოს იმისთვის, რომ რაღაცა ის დაძლევა მოხდეს ამ რისკების და საფრთხეების. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ შიში სუბიექტური ხასიათის მქონე არის, ამდენად, როდესაც საქმეს განიხილავს, ასე ვთქვათ, კომპეტენტური ორგანო და მიგრაციის დეპარტამენტი განიხილავს, როგორც ახსენით, მნიშვნელოვანი არის, რომ სტატუსის განსაზღვრისთვის ძირითადი მნიშვნელობა მიანიჭოს თვითონ სტატუსის მაძიებლის განცხადების შეფასებას, ანუ რა ამ შიშს როგორ აღიქვას, როგორი აღქმა აქვს, რა განაპირობებს ამ შიშს და ასე შემდეგ, თუმცა აქვე შემოდის ასე ვთქვათ, ობიექტური ელემენტიც, რომელიც არის საფუძვლიანობიდან გამომდინარე, ხო? ანუ ეს შიში, რომელიც სუბიექტურად გააჩნია ადამიანს, რამდენად საფუძვლიანი არის, ანუ ეს უკვე საჭიროებს ობიექტურ შეფასებას კომპეტენტური პირის მხრიდან და ეს საფუძვლიანი შიში არის თუ არა, უკვე აფასებს იმ საქმეში არსებული გარემოებებიდან გამომდინარე და საქმის შესწავლის პროცესში ეს კონკრეტული ადამიანი. ამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ
ძალიან პროცედურა საკმაოდ ხანგრძლივია, საკმაოდ რთული არის და შესაბამისად ძალიან ყოველმხრივ, ასე ვთქვათ, შესწავლას საჭიროებს. ზუსტად მაგიტომ არის, რომ ის ბევრი პროცედურა არის გასავლელი იმისთვის, რომ ადამიანმა მიიღოს ეს კონკრეტული სტატუსი. და არის ჩვენ გვაქვს როგორც გითხარით ასევე ჰუმანიტარული სტატუსი იმ შემთხვევაში თუ პირი ვერ აკმაყოფილებს თუ ტოვლის სტატუსის მინიჭებისთვის კანონით დასაზღვრულ პირობებს მაგრამ არსებობს რეალური რისკი რომ წარმოშობით ქვეყანაში დაბრუნებისას იგი სერიოზული ზიანი საფრთხის წინაშე დადგება ამ შემთხვევაში კომპეტენტური ორგანო იღებს გადაწყვეტილებას ადამიანისთვის ჰუმანიტარული სტატუსის მიღების შესახებ. რა ხდება და როგორ ხდება ეს პროცედურა, ალბათ გაგიჩნდებათ კიდევ კითხვა, ვინაიდან, ანუ პროცედურულად, როდესაც ადამიანი მიმართავს თავშესაფრისთვის მიგრაციის დეპარტამენტს, ერთიანი განხილვის პროცესით განიხილება ორივე სტატუსი და თუ კი სამინისტრო მიიჩნევს, რომ არ არსებობს, ამ შემთხვევაში თუ არსებობს საფუძვლები იმისა, რომ მიიღოს ტოვლის სტატუსი აკმაყოფილებს და იღებს გადაწყვეტილებას ტოვლის სტატუსის გაცემის შესახებ, მაგრამ თუ პარალელურად აღმოაჩენს, რომ არ არის საკმარისი საფუძვლები, ამ შემთხვევაში უკვე გადადის ჰუმანიტარული სტატუსის მინიჭების საკითხის განხილვაზე და თუ კი ხედავს, რომ შეიძლება არ აკმაყოფილებდეს საფუძვლები, მაგრამ რეალურად არსებობს წარმოშობით ქვეყანაში დაბრუნების შემთხვევაში ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის სერიოზული ზიანის, ასე ვთქვათ, შემთხვევები, ხო, ანუ ამ შემთხვევაში იგი უკვე იღებს გადაწყვეტილებას ჰუმანიტარული სტატუსის მიღების შესახებ. რა შეიძლება იყოს სერიოზული ზიანი? სერიოზული ზიანი, რა თქმა უნდა, განმარტებული არის კანონში. ეს შეიძლება იყოს პირთა მიმართ სასიკვდილო განაჩენი, ან მაგალითად წარმოშობის ქვეყანაში პირის წამების ან მის მიმართ არადამიანური მოპყრობის, ასე ვთქვათ, ან ღირსების შემოხვის, ასე ვთქვათ, რისკები, ან და პირის სიცოცხლისთვის სერიოზული რაღაც სხვა საფრთხე, რომელიც რეალურად არღვევს საერთაშორისო აქტებით არსებულ ადამიანის დაცულ, ასე ვთქვათ, უფლებებს და თავისუფლებებს, ხო? როგორც ვახსენეთ, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტი განიხილავს თითოეულ აპლიკაციას საერთაშორისო დაცვასთან დაკავშირებით და არაერთხელ ვახსენეთ და კიდევ გავიმეორებ, რომ საქმის განხილვისას მნიშვნელოვანი არის, რომ განცხადება თითოეულ შემთხვევაში განხილოს ინდივიდუალურად, ობიექტურად და მიკორწევებულად. როდესაც მაგალითად შედის განცხადება ოჯახის მიერ და ოჯახის კანონი განმარტავს უფრო ფართოდ, ვიდრე რეალურად მაგალითად გვაქვს სამოქალაქო კოდექსში, რომ ოჯახი შეიძლება იყოს მეუღლეები და მათი არასრულწლოვანი შვილები. ამ შემთხვევაში კანონი ოჯახს უფრო ფართოდ განმარტავს. ოჯახის წევრებად აღიქვამს ასევე პარტნიორებსაც, მაგალითად და შესაბამისად, როდესაც შედის, ასე ვთქვათ, განაცხადი რამდენიმე ადამიანთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში ერთ-ერთ ადამიანს ასე ვთქვათ, ენიჭება წამყვანი აპლიკანტის სტატუსი და შესაბამისად მასთან ხდება უფრო მეტად სიღრმისეული ინტერვიუ და გამოკითხვა, ხოლო შემდგომ უკვე დანარჩენი ადამიანების აუცილებლად უნდა იქნენ გამოკითხულები, მათ შორის არასრულწლოვნებით, მაგრამ ძირითადი, ასე ვთქვათ, თუ კი ერთი ადამიანის მიმართ ანკეტირების ნაწილში მიიღება უარყოფითი გადაწყვეტილება ან დამაკმაყოფილებელი გადაწყვეტილება, ავტომატურად სხვა ადამიანებზეც იქნება იგივე გადაწყვეტილება მიღებული. რა არის განცხადების ვადები? ზოგადად კანონი აწესებს, რომ განცხადება რეგისტრაციის მომენტიდან 6 თვის ვადაში, ანუ განცხადების რეგისტრაციიდან 6 თვის ვადაში უნდა მიიღოს სამინისტრომ გადაწყვეტილება, ან დაკმაყოფილების შემთხვევაში ანუარის თქმის შესახებ, მაგრამ ცალკეულ შემთხვევებში, თუ კი არსებობს საფუძვლიანი, ასე ვთქვათ, გარემოებები და ასე ვთქვათ, საქმის შესწავლის ნაწილში ხელშემშლელი ფაქტობრივი გარემოებები, ამ შემთხვევაში შეიძლება ეს ვადა გაგრძელდეს არაუმეტეს 9 თვით. ანუ ჯამში რეალურად 6-დან 15 თვემდე შეიძლება ეს წარმოება იყოს. წარმოებასთან დაკავშირებით ასევე ვიტყვი, რომ არის სტანდარტული წარმოება და დაჩქარებული წარმოება. დაჩქარებული შემთხვევაში მიიღება იმ შემთხვევაში და 1 თვის ვადაში უკვე გადაწყვეტილებას გვაქვს უარის თქმის შემთხვევაში შესახებ, როდესაც რეალურად
არის ის გარემოებები, რომელიც, ასე ვთქვათ, განაპირობებს უარის თქმას საერთაშორისო დათვასთან დაკავშირებით. წარმოებასთან დაკავშირებით, ასევე გეტყვით იმასაც, უფრო პრაქტიკულ ნაწილს რომ შევეხოთ, როგორ ხდება, მას შემდეგ, როდესაც ადამიანი მიმართავს საერთაშორისო დაცვის შესახებ სამინისტროს და აქვე მოვახსენებ, რომ გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი ადამიანი არ იმყოფება პენიტენციურ დაწესებულებაში ან, ასე ვთქვათ, სასჯელო ხელისუფლების დაწესებულებაში, მიმართვა ხდება უშუალოდ თბილისში მიგრაციის დეპარტამენტთან, ხდება ანკეტირება, სადაც დეტალური ინფორმაცია იწერება ადამიანის წარმოშობის შესახებ, ოჯახის წევრების შესახებ, განათლების, მოქალაქეობის და ასე შემდეგ, საკმაოდ დაწვრილებითი, ასე ვთქვათ, კითხვარი არის, ცოტა ხნის წინ მქონდა ნამდვილად მაქვს მსგავსი საქმე წარმოებაში და პირველი ეტაპი, ასე ვთქვათ, ანკეტირების ეტაპი გავიარეთ, რომელიც დაახლოებით ალბათ 1 საათი გრძელდება, სადაც დეტალურად ხდება ინფორმაციის მიღება, ამავდროულად ხდება იმის განსაზღვრა, თუ როდის დატოვა ადამიანმა წარმოშობის ქვეყანა, რა გახდა მიზეზი იმისა, რომ დატოვა წარმოშობის ქვეყანა, რატომ აირჩია საქართველო, რამდენად აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ დაბრუნდეს უკან წარმოშობის ქვეყანაში და შემდგომ უკვე, როდესაც ანკეტირების პროცესი სრულდება და ადამიანი ფოტოსურათებს და თითის ანაბეჭდებს ტოვებს, რომელიც სავალდებულ უარი აუც კანონის დონეზე, ვინაიდან თუ კი ადამიანი მაგალითად უარს აცხადებს თითის ანაბეჭდის დატოვებაზე ან მისი დოკუმენტის სამგზავრო დოკუმენტი იქნება სხვა ნებისმიერი იდენტობით დამატებითი დოკუმენტი, უარს განაცხადებს იმის შესახებ, რომ წარუდგინოს სამინისტროს, ამ შემთხვევაში ეს შეიძლება ჩაითვალოს, ასე ვთქვათ, თანამშრომლობაზე უარად და ამ შემთხვევაში შეიძლება უარის საფუძველიც კი გახდეს. ამ შემთხვევაში, როდესაც ანკეტირება რჩება და ადამიანისგან, ასე ვთქვათ, თითის ანაბეჭდებს აფიქსირებს უკვე სამინისტრო, გასცემს სპეციალურ ცნობას სტატუსის მაძიების შესახებ, რომლის საფუძველზედაც იუსტიციის სახლი შემდგომ უკვე გასცემს დროებითი ბინადრობის ნებართვას, რაც იმას ნიშნავს, რომ განცხადების რეგისტრაციის მომენტიდან ადამიანს, რომელიც თავში საფარს ეძებს საქართველოს ტერიტორიაზე, აქვს უფლება მის შესახებ საბოლოო გადაწყვეტილების მიღების ბოლომდე ჰქონდეს შესაძლებლობა დარჩეს საქართველოში, მიიღოს ყველა ის, ასე ვთქვათ, საჭირო სერვისი, ანუ განცხადების რეგისტრაციიდან ადამიანს უკვე წარმოეშობა უფლებები და მოვალეობები და ეს არ არის დაკავშირებული სტატუსთან მიმართებაში, ხომ? ანუ როგორც კი იღებს, ასე ვთქვათ, რეგისტრაციაში ეს სამინისტრო, შესაბამისად გასცემს სპეციალურ ცნობას და იმ დოკუმენტის საფუძველზე, რომელზეც აწერია, რომ ეს ადამიანი არის სტატუსის მაძიებელი, ამ დოკუმენტით იგი სარგებლობს, თუმცა მას შემდეგ, როდესაც გადაწყვეტილება მიიღება, უკვე სამინისტრო ამზადებს სპეციალურ დოკუმენტს, სადაც მიეთითება კონკრეტული სტატუსი, რომელი სტატუსის მატარებელია ეს ადამიანი და შესაბამისად მზადდება სპეციალური სამგზავრო დოკუმენტით, რომელითაც ადამიანს შეუძლია იმოგზაუროს სხვადასხვა ქვეყანაში, გარდა წარმოშობის ქვეყნისა. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ ვთქვათ, რომ ადამიანი, რომელიც იღებს სტატუსს, ამ შემთხვევაში არ აქვს შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, განცხადების განხილვის პერიოდში დატოვოს საქართველო, თუმცა სტატუსის მიღების შემთხვევაში მას ეზღუდება წარმოშობის ქვეყანაში დაბრუნების შესაძლებლობა, გარდა იმ შემთხვევისა, რა თქმა უნდა, თუ კი იგი სტატუსზე უარს განაცხადებს ნებაყოფლობით და შესაბამისად უკვე იქნება უფლებამოსილიც, რომ დაბრუნდეს თავისი ქვეყნიდან. რაც შეეხება სტატისტიკას, უშუალოდ აქვე ვიტყვი განსხვავებას ჰუმანიტარულ სტატუსთან და უცხოური სტატუსის ვადებთან დაკავშირებით. ჰუმანიტარულ სტატუსთან დაკავშირებით რეალურად ეს სტატუსი არის 1 თვის ვადით გაიცემა. ყოველი 1 თვის შემდგომ სამინისტრო განიხილავს და ხელახლა, ასე ვთქვათ, შეფასებას ახდენს იმ გარემოებებისა, რის საფუძველზეც ადამიანმა მიიღო სტატუსი და თუ კი კვლავ არსებობს ეს გარემოებები და საფუძვლები, მაშინ ჩვეულებრივ აგრძელებს, ასე ვთქვათ, სტატუსს. ყოველ შემთხვევაში 3 წლის შემდგომ ხდება გადახედვა, ასე ვთქვათ, და იგივე პრინციპი მუშაობს ამ შემთხვევაში. როგორც აღნიშნე, ადამიანს ნებისმიერ შემთხვევაში და ნებისმიერ დროს აქვს უფლებამოსილება იმისა, რომ
უარი თქვა სტატუსთან დაკავშირებით, მაგრამ გასათვალისწინებელი არის ისიც, რომ ადამიანი თუ უარს იტყვის სტატუსზე, ხელახალი მიმართვის შემთხვევაში, თუ ახალი გარემოებები არ იარსებებს, რის გამოც ასე ვთქვათ, ახალი წარმოება შეიძლება დაიწყოს სამინისტრომ სტატუსთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში ძველ წარმოებაში არსებული გარემოებები თუ უცვლელი არის, ეს ხდება უარის ქმრის საფუძველი და ხშირად არის ხოლმე სხვათა შორის პრაქტიკაში გვაქვს, როდესაც ადამიანი მაგალითად მიმართავს განცხადებით ამ შემთხვევაში დაჩქარებული წესით მისმას უარი, რასაც შემდგომ უკვე სასამართლოში ასაჩივრებენ და სასამართლო წყვეტს იმას სამინისტროს დაავალოს თუ არა ხელახლა, მაინც საქმის შეფასების შემდგომ წარმოება დაიწყოს თუ არა საერთაშორისო დაცვასთან დაკავშირებით. ალბათ სტატისტიკა საინტერესო იქნება თქვენთვის, ამიტომაც მე მოვიძიე შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური, რა თქმა უნდა, სტატისტიკა თავშესაფართან დაკავშირებით. ეს არის წლების მიხედვით 2019, 2020, 2021 და 2022 წლის იანვარი-ივნისის პერიოდისთვის თავშესაფრის მაძიებლის სტატუსით, ანუ ყველაზე მეტი, რასაც ხედავთ აქ ციფრებს, ეს არის ის განცხადებების რაოდენობა, რომელიც დარეგისტრირდა სამინისტროში თავშესაფრის მაძიებლის მოთხოვნით. ნარინჯის ფრად, რომ ხედავთ ლტოლვილის სტატუსის მქონე ადამიანებს, რომელსაც დაუკმაყოფილდათ განცხადება და ნაცრისფრად არის შეფერილი ის მაჩვენებელი, რომელიც ადამიანებს ჰუმანიტარული სტატუსის, ანუ განსაზღვრავს იმ რაოდენობას, თუ ვის აქვს ჰუმანიტარული სტატუსი. ქვეყნების ნაწილში, რომ შევაფასოთ, ძირითადად საქართველოში თავშესაფრის მაძიებლის მოთხოვნით ყველაზე მეტად რეგისტრირდება ირანის, თურქეთის მხრიდან და ასევე რუსეთის მხრიდანაც, სხვათა შორის, ასე ვთქვათ, თავშესაფრის მოთხოვნის მქონე ადამიანების რაოდენობა, მაგრამ თუ კი შევადარებთ ბოლო 2 წელს, 21 და 22 წელს, ყველაზე მეტი განცხადება ამ შემთხვევაში სამინისტროში, სწორედაც რომ უკრაინელების მხრიდან დარეგისტრირდა, მე სპეციალურად თალკე გავაკეთე უკრაინელების სტატისტიკა, ამ შემთხვევაში 2019 წელს ერთი განცხადება იყო თავშესაფართან დაკავშირებით და დაკმაყოფილდა, 20 წელს არც ერთი განცხადება არ შესულა, 21 წელს შევიდეთ, ასე ვთქვათ, სტატუსი მიიღო 9 ადამიანმა და 22 წელს ამ 6 თვის განმავლობაში 199 ადამიანს მიენიჭა ჰუმანიტარული სტატუსი. მე როგორც აღნიშნე, სამინისტრო ერთიანი წარმოების გზით განსაზღვრავს ადამიანს უნდა მიენიჭოს ჰუმანიტარული სტატუსი თუ სტატუსი უკრაინელების შემთხვევაში ყველა საქმეზე, სადაც გადაწყვეტილება მიიღო სამინისტრომ დაკმაყოფილების შესახებ, ყველა შემთხვევაში გაცემული არის ჰუმანიტარული სტატუსი. თუმცა შეიძლება ეს 198 ადამიანი ყავს დღეს საქართველოში, ვინც ივნისის მდგომარეობის სტატუსი მიიღო, მაგრამ როგორც გითხარი, სტატუსის წარმოების ვადა საკმაოდ ხანგრძლივი არის, 6 თვე არის და შესაბამისად მომავალ თვეებში ალბათ ეს რიცხვი უფრო მეტად გაიზრდება, მაგრამ როგორც აღნიშნე, მე ამ საკითხებთან დაკავშირებით მუშაობ კიდეც და გვაქვს ზოგადი ინფორმაციაც იმასთან დაკავშირებით, თუ 24 თებერვლიდან 10 ივლისის მდგომარეობით რამდენი უკრაინელი შემოვიდა სულ საქართველოში და ეს საკმაოდ დიდი რიცხვი არის, 88,884 ადამიანი შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე და 10 ივლისის მდგომარეობითვე საქართველოში იმყოფება 23,110 ადამიანი. თუმცა არ ნიშნავს, საკმაოდ დიდი რიცხვია იმასთან შედარებით, ვინც დღეს სტატუსის მატარებელი არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანებს დავავალდებულოთ სტატუსის მიღება, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ადამიანების კეთილნებაზეა დამოკიდებული და თავად განსაზღვრავენ იმას სტატუსის ჭირდებათ თუ არ ჭირდებათ, ვინაიდან საკმაოდ დიდი არის ასევე საქართველოს შემოსული უკრაინელების გადინება სხვა ქვეყნებში, ვინაიდან საქართველოს მსგავსად ძალიან ბევრმა
ქვეყანამ ასე ვთქვათ გაუხსნა საზღვრებით უკრაინელებს და საკმაოდ ბევრმა ქვეყანამ მიიღო და შესაბამისად ზოგიერთი ადამიანი და ვიცით რომ უცხოელთა მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონის თანახმად და მთავრობის დადგენილებით უკრაინელებს აქვს შესაძლებლობა რომ 1 წლის განმავლობაში იცხოვრონ საქართველოში ყოველგვარი ვიზის და ბინადრობის ნებართვის გარეშე, რაც ასე ვთქვათ, აქტიურად იყენებს უკრაინელი ადამიანები დღეს და კონსულტაციის დროსაც ნამდვილად ყოველთვის უსაზღვრავ ხოლმე იმის მიხედვით, რომ რა აქვთ გრძელვადიან გეგმაში, როგორ უნდა მოიქცნენ, რა გეგმები აქვს, რამდენად არის შესაძლებელი დაბრუნდნენ მათ ქვეყანაში და ასე შემდეგ, იმის მიხედვით ერთად ასე ვთქვათ, ვაფასებთ ხოლმე, როგორ შეიძლება რომ მოიქცნენ და რა იქნება მათთვის უკეთესი, ხომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკრაინელი მაგალითად მიმართავს სხვა გზას იმისთვის, რომ საქართველოში ლეგალურად დარჩეს 1 წლის მერე, ეს იგივე არის ბიზნესის რეგისტრაცია, რომელიც შემდგომ ხდება საფუძველი იმისა, რომ მიიღონ ბინადრობა, ან მაგალითად ძალიან ბევრი უკრაინელი, ძირითადად ქალები არიან ჩამოსულები არასრულწლოვან შვილებთან ერთად და ბავშვების სასწავლებლებში რეგისტრაცია ესეც ასევე წარმოადგენს საფუძველს იმისა, რომ გაიცეს ბინადრობის უფლება მათზე და შემდგომ ოჯახის გაერთიანება ხდება, უშუალოდ მშობლის შემოერთება არასრულწლოვანებთან და ასევე დასაქმება არის ერთ-ერთი დასაქმების მიმართულებით, ერთ-ერთი ხშირი, ასე ვთქვათ, кейსები, რომელიც ბინადრობის გაცემის ნაწილში, ასე ვთქვათ, უკრაინელები იყენებენ, თუ კი მათ არ უნდათ მაგალითად, რომ მიიღონ სტატუსი, ვინაიდან ბევრი ხშირად იმაზე წუხს ხოლმე, რომ სტატუსის ცნობის შემთხვევაში ისინი ვერ შეძლებენ უკან თავიანთ ქვეყანაში დაბრუნებას. თუმცა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ეს არის იმ ადამიანების გადასაწყვეტი, ვინაიდან ეს მათთვის უკავშირდება და იმის მიხედვით რა მდგომარეობა არსებობს, შეძლებისაგვარად და გარემოებებიდან გამომდინარე, ისინი თვითონ ასე ვთქვათ, საზღვრავენ ჩვენ მიერ მიწოდებული ინფორმაციის და სამართლებრივი ასე ვთქვათ, კონსულტაციების შემდგომ, რომელი კონკრეტული ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღონ საქართველოში დარჩენასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ასევე ვისაუბროთ თავშესაფრის მაძიებლების უფლებებსა და მოვალეობებზე. ეს ნაწილი, რა თქმა უნდა, უკავშირდება იმ გარანტიებსაც, რომელსაც ჩვენ დასაწყისში ვისაუბრეთ, მაგალითად, არ იქნეს ექსტრადირებული ან საქართველოდან გაძევებული, ასევე მიიღოს ინფორმაცია თავის უფლება-მოვალეობების და თავშესაფრის პროცედურების შესახებ, ისარგებლოს თარჯიმნის უფასო მომსახურებით, ეს და ასევე სასამართლოს დავის წარმოებისას ისარგებლოს უფასო იურიდიული დახმარებით, საერთაშორისო დაცვა და განცხადების განხილვის პერიოდში დარჩეს მიმღებ ცენტრში, მიიღოს თავშესაფრის მაძიებლის ცნობა. მოდი ამებზე ცოტა უფრო მეტად ვისაუბრეთ, პრაქტიკული ასე ვთქვათ წარმოდგენა შეგვექმნეს, როგორც ვიცით, მას შემდეგ რაც ადამიანი თავშესაფრის მოთხოვნით მიმართავს სამინისტროს, თუ კი მას არ აქვს ადგილი, სადაც დარჩება და შეძლებს ღამის გათევას, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს როგორც კონვენციიდან, ისევე საერთაშორისო დაცვის შესახებ კანონიდან გამომდინარე, აქვს ვალდებულება უზრუნველყოს საცხოვრებლის და ჩვენ გვაქვს შესაბამისი ცენტრები, სადაც ეს ადამიანები რჩებიან გარკვეული ვადით, ან სახელმწიფო უზრუნველყოფს ქირის გადახდას ამ შემთხვევაში. მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი რიცხვი დავასახელე, მე ცოტა ხნის წინ თუ რამდენი ადამიანი შემოვიდა და მიუხედავად იმისა, რომ ამ ყველა ადამიანს არ ქონდა მიმართული ეს უკვე ცალკე პოლიტიკა და სახელმწიფოს ასე ვთქვათ სოლიდარობის და მხარდაჭერის ასე ვთქვათ გამოხატულება იყო იმისა, რომ გამოყოს საცხოვრებელი ადგილები ამ ადამიანებისთვის, ასევე ის ფულადი დახმარება, რომელიც ცოტა ხნის წინ გაჟღერდა, რომ 300 ლარი გადაეცემა ოჯახებს, ანუ ეს არის უკვე სხვა რეგულაცია, რომელიც უშუალოდ არ უკავშირდება საერთაშორისო დაცვის შესახებ კანონს, ვინაიდან ამ შემთხვევაში ეს კანონი ვრცელდება მხოლოდ სტატუსის მატარებელ პირებზე და სტატუსის მაძიებელ პირებზე, მაგრამ ადამიანები, რომლებიც მიმართავენ სამინისტროს საერთაშორისო დაცვასთან დაკავშირებით, ისინი უზრუნველყოფილები არიან ზუსტად აი ამ პროცედურულად ცენტრებში ისინი რჩებიან, მიმღებ ცენტრებში, ან თუ კი იქ ადგილი არ არის, სახელმწიფო უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, ქირით ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, საცხოვრისის დაკმაყოფილებას. ასევე თარჯიმანთან დაკავშირებით ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ ნებისმიერი პროცედურული მსვლელობის დროს
იყოს მნიშვნელოვანი არის რომ ადამიანისთვის ყველაფერი იყოს გასაგები და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აქვს ვალდებულება რომ მისთვის გასაგები ენა იყოს უზრუნველყოფილი და შესაბამისად უფასო თარჯიმნის მომსახურებით სარგებლობენ, ასევე სასამართლოს მიმართვის უფლებაც რომ დაცული იყოს როგორც ჟენევის კონვენციით, ასევე საერთაშორისო დაცვის შესახებ კონვენციით, უზრუნველყოფილი არის იურიდიული დახმარების შესახებ კანონით, რომ თუ კი ადამიანი, რომელსაც სამინისტრომ უარი უთხრა სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით გადაწყვეტს გაასაჩივროს ეს გადაწყვეტილება და გასაჩივრება ხდება გადაწყვეტილების დაცნობიდან ერთი თვის ვადაში, ამ შემთხვევაში მას აქვს უფლება უფასო ადვოკატის მომსახურებით ისარგებლოს და არ ჰქონდეს დამატებითი ხარჯი იმისა ან დაბრკოლება იმისთვის, რომ დაცული იყოს სრულად მისი უფლებები ამ შემთხვევაში პროცედურული ნაწილის გავლისას. რაც შეეხება ინფორმაციის მიწოდებას, აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, რადგან ძალიან ბევრ ყურადღებას ამახვილებენ ის, რომ სწორი ინფორმაცია იყოს საკონტაქტო დონეზე მიწოდებული ადამიანებისთვის და საცხოვრებელი ადგილის ზუსტი მისამართი და ცვლილების შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ ადამიანმა 10 კალენდარულ დღეში მიმართოს სამინისტროს თუ კი შეცვლის მის ადგილსამყოფელს და შესაბამისად თითოეული პროცედურის დაწყების წინ, ანკეტირების დაწყების წინ სამინისტროს ასე ვთქვათ წარმომადგენელი დეტალურად უმარტავს თავშესაფრის მაძიებელს იმ ყველა უფლებას და მოვალეობებს, რომელსაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იმისთვის, რომ ადამიანი იყოს სრულად ინფორმირებული და თუ ვთქვათ პროცესის ნაწილში გადაწყვეტს, რომ აღარ არის სტატუსის მიღებით დაინტერესებული ან არ ასე ვთქვათ სურს, რომ ასე ვთქვათ მიიღოს სტატუსი, რომ უფლება ქონდეს ასე ვთქვათ უარის მიღებისაც, რა თქმა უნდა. კიდევ ერთი მომენტი, რაც მნიშვნელოვანი არის და კანონით დაცული არის, საჭიროების შემთხვევაში, ანუ თუ არის შესაძლებელი, მნიშვნელოვანი არის, რომ თარჯიმანის და ინტერვიუს ჩამტარებელი ადამიანიც იყოს იმავე სქესის, რაც სქესისაც არის თავშესაფრის მაძიებელი, მაგრამ ანუ თუ ვთქვათ ვერ ხერხდება და ასე ვთქვათ სხვა სქესის წარმომადგენელი ატარებს ინტერვიუს ან თარჯიმანი სხვა სქესის არის, თუ მოთხოვნა დააყენა თავშესაფრის მაძიებელმა აუცილებლად უზრუნველყოფილი უნდა იყოს აღნიშნული და ეს კანონის დაცული არის და პრაქტიკაშიც ნამდვილად ასე ვთქვათ სამინისტრო იცავს ამ დათქმას. გარდა ამისა, არსებობს კიდევ სხვა უფლებები, ეს არის უფლება იყოს უზრუნველყოფილი სოციალური, ეკონომიკური და საყოფაცხოვრებო პირობებით, ისარგებლოს განათლების უფლებით, ისარგებლოს სახელმწიფო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამით, სასამართლო დავის წარმოებისას გათავისუფლდეს სასამართლო ბაჟის გადახდისგან, ანუ როგორც ვახსენეთ, არც ადვოკატის მომსახურებაში იხდიან ისინი თანხას და ამ შემთხვევაში სამინისტროს უარის მიღების შემთხვევაში გასაჩივრების ნაწილში არ ვიხდით არანაირ ბაჟს თავშესაფრის მაძიებლების საქმის წარმოების ნაწილში. ასე ვთქვათ, ისარგებლოს შრომის უფლებით, ისარგებლოს ადმინისტრაციულ ორგანოებისადმი და სასამართლოსადმი მიმართვის უფლებით და ნებაყოფლობით გამოიხმოს საერთაშორისო დაცვაზე განცხადებს. ეს არის ძირითადი უფლებები, რაც თავშესაფრის მაძიებელს აქვს, მაგრამ უფლებებთან ერთად, რა თქმა უნდა, კანონი განსაზღვრავს იმ ვალდებულებებსაც, რომელსაც გააჩნია თავშესაფრის მაძიებელს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვალდებულება ეს არის პირობა, რომ არ დატოვოს საქართველოს საერთაშორისო დაცვაზე განცხადების განხილვის პერიოდში, ასევე თქვა სიმართლე და ითანამშრომლო სამინისტროსთან, ვინაიდან წარმოების ნაწილში მტკიცების ტვირთი ამ შემთხვევაში არის თანაბრად, როგორც თავშესაფრის მაძიებლისთვის, ასევე სამინისტროს წარმომადგენლის მხრიდან მის განიხილავს ამ განცხადებას, რაც იმას ნიშნავს, რომ თავის მხრივ თავშესაფრის მაძიებელი ვალდებულია, რომ წარადგინოს ყველა არსებული ინფორმაცია, მტკიცებულებები, გარემოებები, რაც იმ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, შიშს, რომელიც მის წარმოშობის ქვეყანაში დაბრუნების შესახებ არსებული რისკებისაც არხების შესახებ განამტკიცებს და პარალელურად სამინისტროს წარმომადგენელს აქვს უფლება თვითონაც მოიძიოს ინფორმაცია, შეამოწმოს ინფორმაცია და ეს ერთობლივად განხილვის შედეგად მიიღოს გადაწყვეტილება, ხო? ანუ ზუსტად აი ამას გულისხმობს ის, რომ მტკიცების ტვირთი გადადის ორივე მათგანზე თანაბრად.
როგორც თავშესაფრის მაძიებელზე, ასევე თვითონ განცხადებლის განხილველ კონკრეტულ ადამიანზე. Წარადგინა საიდენტიფიკაციო სამგზავრო და სხვა დოკუმენტები, ესეც ერთგვარი ვალდებულება, რომელიც ანკეტირების ნაწილზე ხორციელდება, გადაიღოს ფოტოსურათი და აიღოს ციცის ანაბეჭდი, ესეც მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან გითხარით, რომ აღნიშნული წარუდგენლობის შემთხვევაში შეიძლება უარისქმის საფუძველი გახდეს. სტატუსის მინიჭებაზე უარისქმის თაობაზე გადაწყვეტილების გასაჩივრების ვადის გასვლის ან სასამართლოს მიერ მიღებული უარყოფის გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლის შემდეგ დატოვოს საქართველო, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი არსებობს სხვა სამართლებრივი საფუძველი, რაც მას აძლევს უფლებას, რომ დარჩეს საქართველოში, მაგალითად, აქ შეიძლება ქონდეს რაღაც ვიზა ან ბინადრობის ნებართვა ვადიანი, ამ შემთხვევაში იგი ჯერ კიდევ იქნება უფლებამოსილი აღნიშნული დოკუმენტის, ასე ვთქვათ, სამართლებრივი საფუძვლის ვალიდურობის პერიოდის დასრულებამდე. და შესაბამისად, თუ კი თქვათ, სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ან თვითონ სამინისტრო განსაზღვრავს და ეს ადამიანი არ გაასაჩივრებს ამ გადაწყვეტილებას, იგი ვალდებული არის, რომ დატოვოს საქართველოს ტერიტორია და როგორც წესი, საქართველოს ტერიტორიის დატოვება ხოლმე ხდება 10 დღიდან, შეიძლება 1 თვემდე, ან შეიძლება გადავაწყდეს ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე და გარემოებებიდან გამომდინარე. ეს იყო რაც გითხარით მე თავშესაფრის მაძიებლის, ასე ვთქვათ, უფლებები, რა არის განსხვავებული, ასე ვთქვათ, სტატუსის მქონე პირის უფლებებთან მიმართებაში, აქ მხოლოდ ისინი მოვიყვანე, რომ არ განმეორებულიყავი, თუმცა ის ყველა უფლება, რომელიც ჩამოთვალეთ თავშესაფრის მაძიებლისთვის, როგორც გითხარით, განცხადების რეგისტრაციის მომენტიდან მას რაც დროსაც ენიჭება და გაიცემა ცნობა იმისა, რომ ეს ადამიანი წარმოადგენს თავშესაფრის მაძიებელს, უკლებლივ ყველა უფლება და მოვალეობა უკვე აქვს, მაგრამ თუ კი იგი სტატუსს მიიღებს, ამ შემთხვევაში მას ეძლევა კიდე დამატებით განსხვავებული, ასე ვთქვათ, უფლებები, აირჩიოს საცხოვრებელი ადგილი და საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილდეს თავისუფლად, მიიღოს საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული ყოველთვიური შემწეობა, რომელიც მსგავსად დევნილების დახმარებისა, ჰუმანიტარული სტატუსის შემთხვევაშიც და ლტოლვილის სტატუსის შემთხვევაშიც არის 45 ლარი, მოიპოვოს საქართველოს მოქალაქეობა და იმოგზაუროს სხვა ქვეყანაში გარდა წარმოშობის ქვეყნისა. საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილების თავისუფლებაზე აქ უბრალოდ კომენტარს გავაკეთებ, აქ ხაზი გასმული არის იმიტომ, რომ როგორც გითხარით, სანამ თავშესაფრის ასე ვთქვათ, საკითხი წყდება და არ არის გამოყენებული გადაწყვეტილება, მნიშვნელოვანი არის და სასურველი არის, რომ საცხოვრებელი ადგილი ადამიანმა არ შეიცვალოს ხშირად და თუ შეიცვალოს, ვალდებული არის, რომ დაუყოვნებლივ მიაწოდოს ინფორმაცია ამის შესახებ სამინისტროს, ვინაიდან მაგალითად ორჯერ ანკეტირებაზე ან ინტერვიუზე გამოუცხადებლობის შემთხვევაში ეს შეიძლება გახდეს უარისქმის საფუძველი, ან შეჩერდეს საქმე და შემდგომ ეს ასე ვთქვათ, წაადგეს სასიკეთოდ განცხადებულს ამ შემთხვევაში და სტატუსის მაძიებელს. ამიტომაც მას შემდეგაც მას უკვე სტატუსი ეძლევა, უკვე ეძლევა თავისუფლება იმისას, რომ აირჩიოს თავის საცხოვრებელი ადგილი და შესაბამისად თავისუფლადაც გადაადგილდეს. სტატუსის მქონე პირის შემთხვევაში მოვალეობებიც, რა თქმა უნდა, გვაქვს ცოტა განსხვავებული, რა თქმა უნდა, როგორც თავშესაფრის მაძიებელს, ასევე სტატუსის მქონე პირსაც აქვს ვალდებულება დაიცვას საქართველოს კანონმდებლობა, პატივისცეს ადგილობრივ კულტურას, ტრადიციებს და ჩვევებს, აცნობს სამინისტროს ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მისამართიდან სხვა საკონტაქტო ინფორმაციის შეცვლის შესახებ იმის გამო, რომ როგორც გითხარით, ჰუმანიტარული სტატუსის შემდეგ 1 წლის შემდეგ უკვე ხდება გადახედვა და შესაბამისად შეიძლება საჭირო გახდეს ასე ვთქვათ, ინტერვიუზე ან გასაუბრებაზე დაბარება ამ ადამიანის ხელახლა და დაკავშირება აუცილებლად უნდა მოხერხდეს და დაუკავშირდეს უფლებამოსილ თანამდებობის პირს ბინადრობის მოწმობის ვადის გასვლამდე არანაკლებ 30 კალენდარული დღით ადრე იმისთვის, რომ ამ ადამიანმა შეძლოს უკვე ხელახლა ახალი, ასე ვთქვათ, ბინადრობის მოწმობის დამზადებას. ეს იყო ძირითადად ის საკითხები, რომელიც ეხება საერთაშორისო დაცვას და შესაბამისად სტატუსის, ასე ვთქვათ, მაძიებელ ადამიანებს. კიდევ ერთხელ უწევთ ძალიან მინდოდა რომ გამომახვილებინა იმაზე ყურადღება, რომ მიუხედავად იმისა, რომ
აბსოლუტურად ნებისმიერი პროგრამა, ასე ვთქვათ, თუ ზოგადად საზოგადოება უკრაინელებს როგორც ტოლვილებად მოიხსენიებს, რეალურად სამართლებრივ დონეზე ამ შემთხვევაში ისინი როგორც ჰუმანიტარული სტატუსის მატარებელ ადამიანებად ითვლებიან და არა ტოლვილებად, ვინაიდან სამინისტრო მათთვის, ასე ვთქვათ, ამ ტიპის სტატუსის მინიჭებაზე მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ აქვე კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს იმასაც, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის გარდა იმ უფლებების რეალიზებისა, რომელიც ჟენევის კონვენციით არის დადგენილი და ასევე საერთაშორისო დაცვის შესახებ კონვენცია ითვალისწინებს სტატუსის მქონე ადამიანებისთვის, რომ სახელმწიფომ, ასე ვთქვათ, უზრუნველყოს ამ უფლებების რეალიზება, ძალიან მნიშვნელოვანი არის სამოქალაქო სოლიდარობა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მხარდაჭერა, რომელსაც საზოგადოების მხრიდან იღებენ ეს უკრაინელი ადამიანები და ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის ასე ვთქვათ ინიციატივა წამოვიდა პერიოდულად სახელმწიფოს მხრიდან და საზოგადოების მხრიდანაც არანაკლებ მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ დღემდე ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მოხალისე დაუღალავად ცდილობს, რომ უკრაინელებს ნებისმიერი ტიპის დახმარება გაუწიონ, შეიქმნა არაერთი საიტი, Facebook გვერდი იმისთვის, რომ ძალიან სწრაფი რეაგირება იყოს შესაძლებელი და შესაბამისად დღევანდელი ჩვენი ვებინარიც ალბათ ერთგვარი საინფორმაციო ტიპის ვებინარი გამოვიდა იმ ადამიანებისთვის, არ ვიცი, რამდენად გვესწრებიან, ვისაც თქვათ კონტაქტი აქვთ უკრაინელებთან ან ასე ვთქვათ შეიძლება იცნობდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ინფორმაცია, რაც დღეს მოგაწოდეთ და ვისაუბრეთ, ალბათ დაგეხმარებათ იმისთვის, რომ თუ კი რაიმე კითხვები დაისვება და გაჩნდება, თქვენ შეგეძლოთ ორი პასუხების გაცემა, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, დეტალებში უკვე ეს იურისტების კომპეტენცია იქნება და ჩვენი საქმე იქნება გასაკეთებელი, მაგრამ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე კონსულტაციების დროს, როდესაც არასწორი ინფორმაციის ასე ვთქვათ, მატარებლები ხოლმე არასწორად ავრცელებენ შესაბამისად ინფორმაციას და ვერ ხვდებიან ხოლმე შემდგომ ენის ბარიერიდან გამომდინარე და იმის გამო, რა თქმა უნდა, კანონმდებლობასაც არ იცნობენ ჩვენი ასე ვთქვათ ჩამოსული უკრაინელები საქართველოში, შემდგომ უკვე დეტალურად გვიწევს ხოლმე იმის ინფორმაციის მიცემა, თუ რა როგორ არის სწორი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ხშირად მე უწევთ ხოლმე ძალიან ბევრი დაბრკოლების გადალახვა იმის გამო, რომ ინფორმაცია არ არის სწორი, ასე ვთქვათ, და სამწუხაროებისგან მიღებული. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, იმედი მაქვს, რომ ძალიან მონოტონური არ იყო, მაგრამ უბრალოდ ვეცადე, რომ თან ნელა მესაუბრო, რა თაზმისთვისაც ხელი არ შემეშალა. თუ კი შეკითხვები გაქვთ, დიდი სიამოვნებით, რა თქმა უნდა, გავცემ კომპეტენციის ფარგლებში და მადლობა კიდევ ერთხელ ორგანიზატორებსაც, რომ მომეცა საშუალება ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი ცოდნა და პრაქტიკული გამოცდილებაც გამეზიარებინა თქვენთვის. მე გამორთავ ახლა დროებით მიკროფონს. სალომე, ძალიან დიდი მადლობა ამ უწყურავი დეტალური ინფორმაციისთვის. ვფიქრობ, ამ პოლიტიკურ კლიმატში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესოა ვიცოდეთ უფრო მეტი თავშესაფრის მაძიებელ პირებზე, დროებით გადაადგილებულ პირებზე, დევნილებზე და განსაკუთრებით თუ ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოსა და უკრაინის კონტექსტზე, ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესო იყო სტატისტიკური მონაცემები, რომელიც შენ მოგვიყვანე და მეგობრებო, ახლა ჩვენ გვაქვს დრო, რომ დავუსვათ ჩვენს მომხსენებელს კითხვები, ან გავაკეთოთ კომენტარები, ვისაუბროთ იმაზე თუ თქვენი აზრი რა არის ამ საკითხზე. როგორც ხედავთ, საერთაშორისო სამართალი გვთავაზობს რიგ ნორმებს, რომელიც თქვა იცავს ადამიანებს თავშესაფრის ძიების პროცესში, თუ ისინი არიან, თუ მათ მოუწიათ სახლის დატოვება ომის ან სხვა ოკუპაციის ან სხვა შემთხვევის დროს, თუმცა ცხადია ისიც, რომ ეს არ არის ბოლომდე მოქნილი და ბოლომდე ეფექტიანი ნორმები და სასურველია, რომ უფრო სწრაფად კრიზისულ პერიოდებში, უფრო სწრაფად და მოქნილად ადამიანებისთვის ნაკლები სტრესის ხარჯზე ხდებოდეს, თქვათ, თავშესაფრის მაძიებლის სტატუსის მინიჭება ან სხვადასხვა სერვისების უზრუნველყოფა მათთვის. სანამ ჩვენ გადავალთ კითხვებზე, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, როგორ წარმართოთ ეს პროცესი, შეგიძლიათ თუ თქვენთვის უფრო კომფორტულია კითხვები მოიწეროთ ჩატში.
როგორც ქართულ ისე ინგლისურ ენაზე, ან თუ გირჩევნიათ, აიწიოთ ხელი, თქვენ დაბლა პანელზე იპოვეთ რეაქციებს, სადაც ხელის აწევის ფუნქციაც არის, აი ესეთი ლამაზი ხელის აწევის და შემდეგ ჩართოთ მიკროფონი, ჩართოთ კამერა და ასე დაგვისვათ კითხვა. ჩატში ვკითხულობ ძალიან კარგ გამოხმაურებებს, რისთვისაც მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ თქვენ და ძალიან დიდი მადლობა უთხრა სალის, რომელმაც ასე საინტერესოდ წარმართა ჩვენი ვებინარი და აი ძალიან მნიშვნელოვანი კომენტარი გვაქვს კატერინასგან, რომელიც არის უკრაინიდან, ჟაპოროჟიედან და რომელიც მადლობას გვიხდის ქართველ მეგობრებს, რომლებიც იდგნენ უკრაინის გვერდით და ყველას იმედი გვაქვს გამარჯვების. და როგორც კატერინა ამბობს, ის იმედოვნებს, რომ ჩვენ შევხვდებით ჩვენიერ ქვეყანაში და ასევე მადლობას უხდის საქართველოს სტოლების დახმარებისთვის. მე განსაკუთრებულად მნიშვნელოვნად მიმაჩნია უკრაინის საკითხზე ხმამაღლა საუბარი, რადგან საქართველოსთვის არ არის უცნობი თუ როგორია იცხოვრო რუსეთის მეზობლად და როგორია იცხოვრო ომის პირობებში, განსაკუთრებით აგვისტოში ეს ძალიან აქტუალური თემაა, რადგან 2008 წლის აგვისტოს წლისთავი ახლოვდება და შესაბამისად ძალიან ბევრ მძიმე მოგონებას აღვიძებს ეს. მე მინდა რომ კატერინას უთხრა ძალიან დიდი მადლობა დღეს აქ ყოფნისთვის და გამოხმაურებისთვის და ჩვენ ვხედავთ რომ ქართულ რეალობაში ბოლომდე კარგად, ბოლომდე ეფექტიანად ჩვენი სახელმწიფო ვერ ართმევს თავს მისთვის დაკისრებულ მოვალეობებს, როდესაც საქმე ეხება უკრაინელი ადამიანების, უკრაინიდან დევნილი ადამიანების სხვადასხვა სერვისებით უზრუნველყოფას. რამდენიმე დღის წინ ვნახეთ, რომ მათ მოუწიათ კიდეც იმ სასტუმროების დატოვება, სადაც ისინი აფარებდნენ თავს და შემდეგ სამოქალაქო საზოგადოებამ აიღო პასუხისმგებლობა მათი დახმარების. მაგრამ მიმაჩნია, რომ ქართულმა ხალხმა ისიც აჩვენა მკაფიოდ, რომ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია უკრაინელი ხალხის, უკრაინელი ადამიანების დახმარება და მათი ბრძოლა არ არის ჩვენთვის უცხო და ჩვენი მხარდაჭერა ყოველთვის არის მათთან და ჩვენი სოლიდარობა. მეგობრებო, როგორც ხედავ, აქ კითხვებს ვერ ვხედავ, მაგრამ ვხედავ ძალიან ბევრ მადლობას და გოლებს და მაშინ რომ გადავინაცვლოთ შემდეგ ეტაპზე, მინდა გითხრათ, რომ ჩატში თქვენ უკვე შეგიძლიათ იპოვოთ რამდენიმე ბმული. პირველ ბმულზე შეგეძლებათ რომ ნახოთ იმ ვებინარების ჩანაწერები, რომლებიც უკვე გაიმართა როგორც შარშან, ასევე ამ სერიის სოლიდარობის ძიებაში ფარგლებში. ის არის როგორც ქართულად, ასევე ინგლისური სუბტიტრებით, შესაბამისად მოსახერხებელი იქნება, რომ ორივე ენაზე მიადევნოთ თვალი, მათ შორის გასული წლის ვებინარებში ასევე იპოვით სალის ვებინარს ადამიანის უფლებების თემაზე და კიდევ იპოვით ბმულს, რომლიდანაც შეგიძლიათ გადახვიდეთ ორგანიზაცია ტოლერანტობის სამყაროს, ვებინარის ერთ-ერთი ორგანიზატორის Facebook-ის გვერდზე, მოიწონოთ და მიხვდეთ. მე ვფიქრობ, რომ ბევრმა თქვენგანმა უკვე იცის ტოლერანტობის სამყაროს Facebook-ის გვერდის შესახებ. იქვე იპოვეთ მეილს, რომელზეც შეგიძლიათ დაკავშირება. ახლა რაც შეეხება თანამდებობ პროცედურებს, მე ასევე ძალიან მალე ჩატში გაგიზიარებთ ბმულს, სადაც შეძლებთ დღევანდელი ვებინარის ძალიან მარტივი და მცირე დროს წაგართმევთ შეფასების ფორმა შეავსოთ და ამავე ფორმას თქვენ მიიღებთ თქვენს მეილებზე ორშაბათამდე, ასე რომ თუ ახლა ჩატში ვერ მოახერხებთ შევსებას, ჩატიდან გადასვლას, შემდეგ მეილებზეც იპოვით ადვილად, ასე რომ ამაზე არ იღელვეთ და შეფასების ფორმის შევსების შემდეგ კი ასევე მოახერხებთ ელექტრონული სერტიფიკატების მიღებას, მაგრამ მინდა გაითვალისწინოთ და დაიმახსოვროთ, რომ ეს მოხდება ვებინარიდან ერთი კვირის მანძილზე და არა ორშაბათამდე სამწუხაროდ შაბათ-კვირას რთული იქნება ამ ყველაფრის ორგანიზება, თუმცა ერთი კვირის შემდეგ თქვენ უკვე ყველას, ვინც შეავსებს უკავშირის ფორმას, ეკნება თავისი სერტიფიკატი. მოდი ახლა მე თქვენ ძალიან სწრაფად გაგიზიარებთ ამ ბმულს, რომ უკვე შეძლოთ გადასვლა
და მისი შევსება, აი ვებინარის შეფასების ფორმა და ასევე მინდა აი აქ უკვე იპოვეთ შეფასების ფორმას და ასევე მინდა გითხრათ, რომ ვებინარის მონაწილეებისთვის გვაქვს საერთაშორისო ჩატი Telegram-ზე, საერთაშორისო სასაუბრო სივრცე, სადაც არა მხოლოდ ვებინარის მომდევნო ვებინარების შესახებ შეიტყობთ და არა მხოლოდ საინტერესო მასალებს წააწყდებით, ასევე შეგიძლიათ ესაუბროთ ერთმანეთს და გაუზიაროთ სხვადასხვა აზრები ამ ჩატის Telegram-ის ჩატის ბმულსაც მე თქვენ ახლა გიზიარებ და შეგიძლიათ თუ არ ხართ უკვე მისი ნაწილი, მისი წევრი, შეგიძლიათ შევუერთდეთ. კიდევ ხო, როგორც აღნიშნა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამე მინდა და მეთქვა, რომელიც ახლა ზუსტად აღარ მახსოვს რა იყო. და ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენს დღევანდელ თარჯიმას, დღევანდელ მთარგმნელს. და მიშას, რომელიც გვეხმარებოდა და რომელმაც ჩვენს არაქართულ და არაქართულად მოსაუბრე მონაწილეებს მიაწოდა ეს ინფორმაცია. ასევე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა ვუთხრა სალის, რომელმაც დეტალურად განგვიმარტა თუ რა საერთაშორისო სამართლის მაპატიეთ ნორმები არსებობს იმასთან დაკავშირებით თუ როგორ შეიძლება მოვეპყრათ ადამიანის უფლებებს დროებით გადაადგილებული, იძულებით გადაადგილებული პირების უფლებებთან დაკავშირებით, რა არის ის სამართლებრივი ბერკეტები, უფლებები და მოვალეობები, რომელიც ამ ადამიანებს გააჩნიათ და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მინდა ვუთხრა დღევანდელი შესაძლებლობისთვის და სივრცისთვის ორგანიზაციებს, რომლებმაც ქართულ, უკრაინულ და მოლდოვურ ორგანიზაციებს და ასევე ჩვენს მხარდამჭერებს, ადამიანთა უფლებათა სახლის ფონდს და ევროკავშირს იმისთვის, რომ მათ ეს სივრცე შემოგთავაზეს. მე დიდი მეც ვიტოვებ, რომ ვებინარების სერია სოლიდარობის ძიებაში თქვენთვის იყო საინტერესო და გამოსადეგი და ასევე იმეც ვიტოვებ, რომ ძალიან მალე შევსებთ უკავშირის ფორმებსაც. ვფიქრობ, რომ აქვე პატარა გავაკეთებ განცხადებას, უბრალოდ ვინაიდან გვესწრებიან დღეს როგორც მივხვდი უკრაინელი, ასე ვთქვათ, ადამიანები, თუ კი თქვათ საჭირო გახდა სამართლებრივი კონსულტაცია, აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით ან ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ბინადრობის საკითხებს ეხება ეს თუ თავშესაფარს, შეგიძლიათ რომ ორგანიზაციას მიმართოთ და ისინი აუცილებლად დაგეხმარებიან, რომ ჩემამდე, ასე ვთქვათ, კონტაქტზე გამოხვიდეთ და დაგეხმარებით აბსოლუტურად თქვენს და ნებისმიერ ადამიანსაც, ვისაც დასჭირდება, ასე ვთქვათ, დახმარება სამართლებრივ დონეზე. რა თქმა უნდა, უსაფრთხოებად და ბაბონად. სალომე, დიდი მადლობა, ეს მნიშვნელოვანია. ელენეს ვუპასუხებ ძალიან უცებ, რომ ეს ვებინარი ამ ვებინარების სერიის ბოლო ვებინარია, თუმცა კიდევ რა განვითარება მოხდება ამას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გეგმები აქვს ტოლერანტობის სამყაროს ამ ვებინარების სერიასთან დაკავშირებით. თვითონ მათ გვერდზე ნახავთ და გიორგის ვუპასუხებ, რომ ძალიან გვინდა, რომ მსგავსი ვებინარები სამომავლოდ აუდიტორიებში ჩატარდეს, თუმცა ახლა რადგან საერთაშორისო აუდიტორიაზე ვართ ორიენტირებული, ძალიან გვინდოდა, რომ მოლდოվել და უკრაინელ მონაწილეებსაც და ასევე მონაწილეებს სხვა ქვეყნებიდან შესაძლებლობა ჰქონოდათ მოსმენის და ამიტომ ონლაინ ფორმატი ავირჩიეთ, თუმცა დიახ, გეგმავთ, რომ ნამდვილ რეალურ სივრცეშიც გადმოვიტანოთ ეს ვებინარები და როგორც აღნიშნე, რა გაგრძელება მოხდება ამას, აღარ გეტყვით წინასწარ, მაგრამ დამიჯერეთ ძალიან საინტერესო და სახალისო ამბავს გეგმავს ტოლერანტობის სამყარო, ამაზეც ძალიან მალე შეიტყობთ, როგორც Telegram-ის ჩატში, ასევე ტოლერანტობის სამყაროს Facebook გვერდზე. მეგობრებო, თუ გაქვთ კიდევ რაიმე შეკითხვა ან კომენტარი, ძალიან გთხოვთ შეგვეხმიანეთ. თუ არა და ჩვენ უკვე ვფიქრობ, შეგვიძლია ნელ-ნელა დავასრულოთ ჩვენი ვებინარი და ვებინარის ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ჩვენი უპირობო მხარდაჭერა უკრაინისადმი ამ ძალიან მძიმე ომში და სლავა უკრაინა. სალომე, მადლობა ორგანიზებისთვის. ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში მოგწერეთ ტოლერანტობის სამყაროს Facebook-ის გვერდზე, დაელოდეთ თქვენ სერტიფიკატებს ერთი კვირის შემდეგ და აუცილებლად შევსეთ უკავშირის ფორმა. სულ ეს იყო, დიდი მადლობა და ნახვამდის.